კიდევ ერთი ქართული უნიკალური ძეგლი, რომელიც ნადგურდება იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის საცდელ სიაში, შეტანილი ციხე ქალაქი შატილი, ინგრევა. შუა საუკუნეების 80 კოშკი და 2 ციხე, აქედან შედარებით ნორმალურ მდგომარეობაში მხოლოდ 2 კოშკია. დანარჩენებში წყალი, ჩადის, დაბზარული და დაობებულია კედლები, ზოგიერთი კოშკი კი უკვე ჩამონგრეულია. უყურადღებო ჩატილში მხოლოდ ძეგლები არაა მიტოვებული, კლდეზე შეფენილი სოფელი დაცარიელებულია. გარე სამყაროსთან შატილს არღუნის ხეობაში გამავალი ვიწრო გზა აკავშირებს, რომელიც 9 წელი ჩაკეტილია. კოშკები ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, 80% ავარიულია, განსაკუთრებით 3 კოშკი, რომელიც საშიშია დასანგრევად და არ არის გამორიცხული უბედური შემთხვევაც დატრიალდეს. საძირკველი ავთანდილ ჭინჭარაულის საგვარეულო კოშკსაც აქვს მორყეული. უყურადღებო დატოვებულ და სამუზეუმო ექსპონატად ქცეულ სოფელს მუცოს ბედიერის. ერთდროს ძლიერ მეციხოვნეთა სიმაგრეში შატილიონთა სულ რამდენიმე ოჯახი ცხოვრობს. ძალიან გვეჭირს ცხოვრება, მაგრამ რა ვქნათ, აქ გაზრდილები ვართ, აქ დავბერდით და რა ვქნათ, რომ არ ვიცხოვრეთ. აბა, ხელი შეწყობა, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ ვინ გვეწყობს ხელს? არ დადია ხოლმე, არ გეხმარებიან რა? რა შედაგვეხმარებიან? აბა, წყალს თვითონ ვაკეთებთ, შუქს თვითონ ვართ, თვითონ ვაკეთებთ იქ, გესია, მართალია მთავრობისგანაა გაკეთებული, მაგრამ იმასაც მიხედვა უნდა, პატრონი უნდა, უპატრონო და არც ის იმუშავებს. შატილს პატრონები მას შემდეგ დაღდა, რაც ხევსურები ბარში ჩამოასახლეს. იქ ახლა ფიცვერცხლის მხოლოდ ჩატილობას იჭმევა და ლუდიც მხოლოდ ხატობას იხარშება. ეს შატილის საფიქნოა, ადგილი სადაც სოფლის თავკაცები ყველაზე საჭირო როტო საკითხებს განიხილავდნენ, თუმცა ამ ფუნქციის გარდა მას სხვა დანიშნულებაც ჰქონდა. სწორედ აქ მუშავდებოდა ტყავი, რომელსაც უკვე შემდგომ ტანსაცმლისთვის და ფეხსაცმლისთვის იყენებდნენ. აქვე ნაყავდნენ ტყვია წამალს, რომელიც ძალიან ძვირად ფასობდა შატილში, მას ზღვაში ცვლიდნენ. ბოლოს ვინ გამოიყენა ეს სანაყი ქვა, არავინ იცის, თუმცა ფაქტია, რომ ის უკვე ობმოდებულია. 7 თვის განმავლობაში მიუვალი შატილის სკოლაში 1000-მდე ბავშვი სწავლობს. ზამთარში ხის შენობას საკუთარი ძალებით ათბობენ. საკუთარი სახსრებითვე ცდილობენ ეკლესიის აშენებას. ბატონმა პრეზიდენტმა გააკეთა რეკლამა, რომ სკოლა ააშენა შატილში. ფაქტიურად ააშენა იმ სამმა ქალბატონმა გერმანელმა, რომელმაც შეაგროვა ეს 50,000 ევრო. აი ეს არის სინამდვილე ამ სკოლის აშენების. ოფიციალურ პირთამტკიცებით ეკონომიკური აღმავლობის გზაზე შემდგარი საქართველოს ტურისტულად მიმზიდველ შატილში რეგულარული ტრანსპორტი მხოლოდ 2011 წელს დაინიშნა. თბილისიდან შატილში ერთადერთ სამარშრუტო ტაქსს გზავრი ოცლარად, ისიც კვირაში ერთხელ ახავს.